ორიოდე სიტყვით მოგიყვევით ჩემ პატარა ისტორიას. ჩვეულებრივი ბავშვი ვიყავი, არაფრით განსხვავებული სხვებისგან. ყველას უნდა და გამხდარიყო პრეზიდენტი, ექიმი, კოსმონავტი. მე კი მინდოდა, რომ გამხდარიყავ პროფესიონალი მრბოლელი. მშობლები ყოველთვის მიმეორებდნენ, რომ მანქანის სიყვარული კარგია, მაგრამ სწავლა უფრო მნიშვნელოვანია. ასევე მეუბნებოდნენ მანქანების ჩოსვერ წახვალო. თუმცა ნათქვამია, თუ მიზანს დაისახავ, მას აუცილებლად მიაღწევ. და დიდი შრომის და წვალების შედეგად მეც მივახსნე ჩემს ასაკს. პროფესიონალ მრბოლელის გავხდი და ტაქსის ძღოლის. ოღონდ ჩვეულებრივის არა, დრიფტ ტაქსის ორდიპლომიანი. დაისის ჩამოვახსიეთ, როგორც იქნა რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე და როგორც იქნა დრიფტ ტაქსი უკვე დადის და დასრულდა. დღეს არის ჩვენი აწყობილი Mazda RX-8-ის 5.0-ის ტესტ დრაივი, ვინაიდან არის პირველი გავლა, არ გვინდოდა რომ სტუმარი მოგვეყვანა, ან ავტომობილი გაგვიფუჭდეს, ან რაღაცა ისე ვერ ვია როგორც საჭირო, ამიტომ დღეს გადავწყვეტ გადაგვეყო ტესტ დრაივი. მოდი ყველას მადლობა გადაუხადოთ, ვინც ეს ავტომობილი აგვიწყო და დაგვეხმარა აწყობაში. ესენი არიან პრემიქსი, პრემიქსის სერვისი, რომელმაც ნაწილებით მოგვამარაგა, რომ ეს ავტომობილი დაგვემთავრებინა. ავტოიმპორტ ჯორჯია, რომელმაც გადმოგცა ეს ავტომობილი, რომ აგვეწყო. ასევე გორილა ქასტამსი, რომელმაც გაგვიკეთა საჩუქარი და ეს ავტომობილი ახლა შეგვიღება შავად. გახსოვთ ალბათ, კრილო და კარი ძალიან არ მომწონდა, ეგ ყველაფერი შევიძინეთ, ეგენი გაგვიკეთეს. საბარგული იყო საშინაო მდგომარეობაში, ვინაიდან ეს არ არის ქარხნული RX-8-ის საბარგული, ეს არის BMW E46 CSL ტრანკი, ანუ ეს სპოილერი დაქტეილი იყო დამაგრებული ქარხნული RX-8-ის საბარგულზე და ეს იყო გადაშპაკული, გადმოშპაკული და ძალიან ცუდად იყო გაკეთებული. ეგ ყველაფერი აიღეს, კარგად, იდეალურად გააკეთეს, შეგვიღებეს და წამოვიყვანეთ. ჯერ პალიროკა არ გვაქვს გაკეთებული, ანუ პოლირება, ვინაიდან სტიკერები როდესაც დავაკარეთ, აზრი არ ქონდა. ცოტა ხანში ეს სტიკერები რო ავაზროთ, ისევ დაეტყობა ლაქები. ამიტომ პალიროკის გარეშე ხედავთ მანქანა როგორ ბზინავს და ეს იმას ნიშნავს, რომ არის კარგად შეღებილი. თქვენ გახსოვთ კოვრიკებიც კი გვაჩუქეს ამ ავტომობილისთვის, ეს იყო ევა კვალიტი. შეგიძლიათ მიწეროთ და თქვენ სასურველ ავტომობილზე გაგიკეთებენ იგივენაირი კოვრის როგორც თქვენ გინდათ. Ну, რა ფორმებიც აქვს. უღრმესი მადლობა. და ბოლოსათვის, აი ბოლო შტრიხები ვინც შეიტანა, ეს იყო ad group-ი სარეკლამო, სადაც გაგვილამაზეს ეს ავტომობილი ამ სტიკერებით, ულამაზეს სტიკერებით. ლინკები ყველასი არის აღწერაში. მიწერეთ თუ რაიმე გაინტერესებს და პასუხის გარაში არავინ არ დაგტოვებთ. ვინაიდან დღეს არის ტესტ დრაივი, მინდა გავიარო ისევ ახლიდან დრიფტ ტაქსის დანიშნულება. დრიფტ ტაქსის დანიშნულება არის სტუმრების მოყვანა და კატაობა. ოღონდ კატაობა დრიფტით და არა უბრალოდ სწორზე კატაობა.
ყველა ვინც მოხვდება ამ ავტომობილში, გამოცდის იმ შეგრძნებას თუ რა არის დრიფტი. ასე რომ გთხოვთ რომ დააკომენტაროთ თუ რომელ YouTuber-ს იხილავდით და გსურთ რომ იხილოს ჩვენ დრიფტ ტაქსის პროექტში, ჩვენ ავტომობილში რომ დრიფტით ვატაროთ. გადავიღეთ ემოციებს და იმ ადრენალინს ყველანაირად გადმოგცეთ. ესე იგი, უკვე იცით რომ 5-დან 2 დევს, ვინც პირველად უყურებს ამ დრიფტ ტაქსის სერიას და შემთხვევით მოხვდა ამ არხზე, შეგახსენებთ რომ გადახვიდეთ და ძველი ვიდეოები ნახოთ თუ როგორ იწყობოდა ეს ავტომობილი. იმას რომ თავი დავანებოთ რომ შავი იყო და ახლნა შევღებეთ შავა და კარი და კრილო შევცვალეთ, ასევე შევცვალეთ კიდე რაღაცები, რომლის ვიდეოც არ დაგვიდია. თქვენ გახსოვთ რომ დაკიდების სისტემას ჩვენით ვაკეთებდით, გადავაკეთეთ სხვა ავტომობილს, RX-7-ის დაკიდების სისტემა გადავაკეთეთ, თუმცა ვიდეო არ გადაგვიღია და პატარა ტესტ დრაივი რომ ჩავატარეთ გავლის, არ მოგვეწონა ეგ დაკიდების სისტემა და სრულიად შემთხვევით ჩაგვივარდა ამ ავტომობილის კონკრეტულად Mazda RX-7-ის სპორტული ამორტიზატორები, HKS-ის ამორტიზატორები, რომლებიც შევიძინეთ და დავაყენეთ და მუშაობს იდეალურად. მაგას უკვე ნახავთ დრიფტშიც. ვიზუალურად რაც კი დეფექტი ქონდა, თითქმის ყველაფერი გამოასწორეთ, შევეცადეთ რომ ლამაზი ყოფილიყო. Ну, ერთადერთი ვიტყოდი, რომ არასტანდარტული არის საბარგული და მე ძალიან მომწონს ეს საბარგული. Ну, სხვა დანარჩენი არის RX-8 და სხვა სტილის ბამპერები არაფერი არ დაგვიყენები, აღარც მახსოვს ეგ თქვი თუ არა. ეს ისეთი კუზაო და ისეთი ფორმები აქვს, რომ ჩემი აზრით ამაზე რაც არ უნდა დააყენო, რაღაც პირიქით ამახინჯოს. ვეცადეთ რომ ყოფილიყო ქართულ ვიზუალზე და ბევრი არაფერი არ გაგვიკეთებია. ვიზუალზე ერთადერთი რაც შეიცვალა, ეს არის უკანა საბარგული. მოდი ვიზუალი იქით იყოს, ისევ იმ ტკივნეულ თემას შევეხები, თუ რატო გაიწელა ამდენი ხანი ეს დრიფტ ტაქსი. ესეთი ავტომობილი ჯერ არაუწია საქართველოსში არავის, ანუ მე იმას არ გულისხმობ, რომ რაღაც მანქანები არაცხობილა. ანუ RX-8-ში 8 ცილინდრიანი ძრავი პირველებმა ჩავდეთ და ისეთ სირთულეებს გადავაწყდით, რომელიც აქამდე არ ქონდა გამოცდილი. კი, რა თქმა უნდა, მაგას ვაღიარებთ, რომ ეს პროექტი ძალიან გაიწელა, მაგრამ ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს. ჩვენ მაინც დავასრულეთ ის პირობა, რომელიც დავდეთ, გვინდა რომ შევასრულოთ და ბოლო ტესტ დრაივი ჩაუტაროთ ამ ავტომობილს. ტექნიკური დეტალებით უკვე თავს აღარ მოგაცნეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიდეო დევს თუ როგორ იწყობოდა, ნებისმიერ ძრავი იყო ეს, ხიდი იყო, ზეთი შესვლა იყო თუ ყველაფერი. რისთვისაც აიწყო, მოდი იმისთვის გავიაროთ ეხა ავტოდრომს და ცოტა მოვაცროთ ეს ავტომობილი. წავიდეთ. ვისაც ჩემი RX-7-ის ვიდეო აქვს ნანახი, იქ აღხსენე რომ 5-დან 2 როდესაც იდგმება Mercedes-ის ძრავი, იქ უკვე ორი გასაღების თემა იჩითება, მაგრამ RX-7-ში ისეთ ადგილას გასაღები რომ პრობლემას არ ქვის, მაგრამ RX-8-ში მეტი ადგილი ვერ ვიპოვეთ, აი ფიზიკურად თაკედან ვქოქავთ. მეორე არის უბრალოდ რომ რული არ ჩაიკეტოს და ნუ ავტომობილს თავისი გასაღებით კეტავ ხოლმე. კიდე საინტერესო, ძალიან ბევრს გადავდი ამ ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ ხან როდსტერი გადავიღეთ, ხან ისეთი ავტომობილი გადავიღეთ, რომელზეც ვიზახტი რომ სათვალის ჩასადები არ ქონდა. ჩვენ გვაქვს. ესე იგი, სალონში რა ხდება? ყველამ იცის ვიზუალურად როგორ გამოიყურება, მithumetes ბევრი არაფერი არ შეგვიცვლია. სალონს რაც შეეხება, საინტერესო აქვს ამ ავტომობილს კარი. მაგრამ ეგ კარი არის ამ ავტომობილის პლუსის და მინუსის. პლუსი არის ის, რომ განსხვავებული არის, აი მართლა განსხვავებულია ეს ავტომობილი თავისი კარით, რომელიც ესე პირიქით იღება უკანა მხარე. და მინუსი არის ის, რომ ძალიან არაკომფორტულია, ძალიან რთულია ჩაჯდომა და გადმოსვლა. ხალხი, რომლებიც ჩასხდებიან ამ ავტომობილში, ძალიან გაუჭირდებათ, მაგრამ ნუ მთელი მუღამი ამ RX-7-ის არის ეს, რომ კარი ეღება ესე. ერთი მინუსი ეგ არის და მეორე მინუსი არის ის, რომ როდესაც დადიხარ ცოტათი ბრაგუნობს ეს, ანუ ეს ორივე კარი როარ და თავის სტოიკა როარ აქვს სიმყარე, რაღაცნაირად თვითონ ბრაგუნობენ ეს კარები. დაკეტვის დროსაც ბრაგუნობს. ნუ გონიათ, რომ ჩვენი მანქანა როა სულ არ უთვით არაფერს, როგორც სუდი თქვი RX-7-ზეც, ისე ვიტყვი RX-8-ზეც. არა აღნიშნობა ეს ვისი მანქანაა თუ ჩემი. ერთ-ერთი გამორჩეული მინუსი არის გზავრის მხარეს აირბაგი, რომელიც განახსნელი არ არის, მაგრამ ყველას ის კდება ესე ზოლებად. ნუ არ ვიცი, ეს იმას ნიშნავს, რომ უხარისხო მასალისგან არის გაკეთებული. ყველას, აბსოლუტურად ყველა RX-8-ს აქვს ეს ზოლები გახეთკილი ტორპედოზე. ჩვენი კონკრეტულად არის 2003 წელს გამოშვებული, ნუ ძალიან ახალი და ძალიან ძველიც არ არის, მაგრამ ნორმალური ასაკი არის ამ მოდელისთვის. ხო და ზუსტად ეხლა არის ის დრო, რომ გამოვცადოთ ეს ავტომობილი დრიფტში.
დრიფტის ნახეთ, ყველაფერი წესრიგშია, მანქანა ისევ დადის, ისევ დრიფტავს და ისევ გამართულად მოძრაობს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე შემდეგი ვიდეოდან შეგვიძლია სტუმრები მივიღოთ. დაკიდების სისტემამ იმუშავა საკაიფოდ, არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს. ერთ-ერთი წონა თავისაშვება მაინც, საიდანაც არ უნდა მიუდგე, წონა არის. დადუგული არ არის ეს ავტომობილი და ის სირბილე მაინც აკუზავს, რომელიც აძლევს იმ ეფექტს, რომ იხრება ავტომობილი. ეფექტს კი არა, უბრალოდ ავტომობილი იხრება. დაკიდების სისტემა მუშაობს, ძრავი მუშაობს, ამ წონას ერევა იდეალურად. მესამე სიჩქარით ვიარეთ დრიფტით, ყველა მოსახვევში გავიარეთ კარგად. მოხვევასაც შეეხება სტანდარტული მოხვევის კუთხე გვაქვს, არ არის გაზრდილი და ეგეც ყოფნის, დიდი კუთხე უჭირავს. ტარებაში და გადაბმებზე პრობლემა არ შემქმნია. Ну, რა თქმა უნდა, ხა პირველი ორი გავლა, ვამუღამდი მანქანაზე პატარა ჩეპები მქონდა, ფეილები. მაგის მერე უკვე რომ დაუმუღამებ თუ ავტომობილი როგორ იქცეოდა, მივხვდი როგორ უნდა მეტარებინა. ამიტომ ყველაფერი წესრიგშია, კმაყოფილი ვარ, იდეალური ავტომობილი გამოვიდა, რისთვისაც გვინდოდა იმისთვის. ჩვენ ის გადაგვრჩენია, უკვე შემდეგ ვიდეოებში სტუმრები მოვიწიოთ და იგივე ტერიტორიები და ადგილები დავლაშქროთ ერთად. ამისთვის წინასწარ დიდ მადლობას უხდით რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომს, ყველა ჩვენ გვერდში მდგომ კომპანიებს, რომლების ლინკებიც არის აღწერაში. შეგიძლიათ გადახვიდეთ, მიწეროთ, პასუხს გაგცემეთ და მაგის მერე შეგიძლიათ ითანამშრომლოთ კიდევაც. და კომენტარეთ ის იუთუბერები, რომლის ნახვაც გსურთ ჩვენ დრიფტ ტაქსიში. დროებით, მომავალ შეხვედრამდე. მოგეწონა ჩვენი ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვო მომდევნო უხეშობები. ხო, მართლა უხეშზე გამახსენდა. ზოგს გონია, რომ ჩვენ პროექტს უხეში იმიტომ ხვია, რომ მანქანები დრიფტში და ბუქსაობაში უნდა მოუკლა, ან სულ ანზღვა გინებაში უნდა ვიყო. ეს არის უხეშად გადმოცემული სიმართლე. საუბრობთ ისე, როგორც ვისაუბრებდით რეალურ ცხოვრებაში, ჟარგონებით და გინებებით. ხო, მართლა, ტრაქში არავის არ უძლებს და შეამჩნიეს, ჩვენ გინება ცენზურა ადოს. რატომ ჭარბოს Mercedes და BMW ჩვენ ტესტ დრაივებში? ჩვენ ჩავატარეთ გამოკითხვა და 80000-მა გამომწევმა მიიღო მონაწილეობა. ხმათა უმრავლესობით გაიმარჯვა Mercedes-მა და BMW. თუმცა ჩვენ ზრუნავთ იმ 900000 მაყურებელზე, რომელსაც არ აქვს გამოწევილი ჩვენი გვერდი, მაგრამ აქტიურად გვაძევნებენ თვალყურს. ჩვენ ზუსტად მაგიტომ ვიღებთ ყველანაირ ავტომობილს, ეს იქნება სპორტკარი, საოჯახო სედანი, ეკონომიური ჰეჩბეკი თუ უზარმაზარი SUV. და ბოლოს, ჩვენ ტესტავთ იმ ავტომობილებს, რომლებსაც გვთავაზობენ. ასე რომ, თუ გსურს განსხვავებული ავტომობილის ნახვა, მიწერე განსხვავებული ავტომობილის პატრონს, გაუტესტავს არაფერს არ დავტოვებთ.